და ნუ მამამისის დახმარებით დაიწყო ქარხანაში მთავარ ინჟინრად სხვათა შორის, უკაცრავად როგორც ყოველთვის შპარგალკებს ვიყენებ. სიბერის ამბავია. ხო. მუშაობას იწყებს მთავარ ინჟინრად გრაფ ვინა? ვალშტაინის მეტალურგიულ ქარხანაში. აუ. რაღაცა ისეთი. და თან იმდენად ნიჭიერი გამოდგა, რომ 3 წელიწადში ხო, ნუ იქ ოჯახის დახმარებით მოხდა თუ ვისი დახმარებით, ეგ ინფორმაცია არ გაგვაჩნია, 3 წელიწადში ეგ ქარხანა შეისყიდა. აჰა. იმ ვიღაცა გრაფისგან რა. და როგორი პიროვნება იყო, იცი, აი ძალიან წინდახედული იყო რა. აჰა. და იმხელა გათვლა გააკეთა, რომ იქ თან დაემთხვა ავსტრო-უნგრეთის ომი. ეხლა გამახსენდა ეს ვიდეო იწერება, როცა ნათლისღება არის და გილოცავთ. ხო, მართლა გილოცავთ ნათლისღებას. ხო. და მაგ პერიოდში ხო და უშვებდა იარაღის ნაწილებს. ანუ როგორ იცი, იმის რა ქვია, გემებზე ზარბაზნები რო აყენია. ხო, ვიცი. აი მაგ ზარბაზნებს აწარმოებდა და მაგ ჭურვებს. საინტერესოა. გაიგე? და პარალელურად აკეთებდა ლუდის დანადგარებს. ვაფშე იარაღის არ. ხო, სად იარაღი, სად ლუდი. ხო, კაი ის არის შედარება. მაგარი.